16 აპრილიდან ნოტარიუსები მოქალაქეებს კვირაში ერთი დღე უფასო კონსულტაციებს გაუწევენ. ნოტარიუსთა პალატის გამგეობის თავმჯდომარე ნინო ყოფერია შემოგვერთა დილომშვიდობის კალბატონი ნინო მოგესალმებით. ახალი ინიციატივა აქვს ნოტარიუსთა პალატას, მოგვიყევით მის შესახებ და როგორ შეუძლიათ ისარგებლონ და ვის შეუძლია ისარგებლოს ნოტარიუსების უფასო კონსულტაციებით. მოგესალმებით. მინდა გითხრათ, რომ ნოტარიუსთა პალატაში სისტემატურად ფიქსირდება სხვადასხვა ხასიათის ზარები, როდესაც მოქალაქეები ითხოვენ განმარტებას სხვადასხვა საკითხებზე. განსაკუთრებით ეს ეხება ხოლმე სესხისა და იპოთეკის ხელშეკრულებებს და ძალიან ხშირია მემკვიდრეობასთან დაკავშირებული საკითხები, სადაც მოქალაქეებს კონსულტაციებს ჩვენი იურისტები უწევენ და შემდეგ გადაამისამართებენ ხოლმე ან კონკრეტულ ნოტარიუსთან, ან თვითონვე ამოწურავენ ამ პრობლემას. მაგრამ ვინაიდან ასეთი ზარები ძალიან პერმანენტული ხასიათის არის და ძალიან ხშირია, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კვირაში ერთი დღე შაბათი, როდესაც შედარებით თავისუფალი დღეა მოქალაქისთვისაც და ნოტარიუსისთვისაც, ნოტარიუსთა პალატაში გამოვყოთ დრო 10 საათიდან 16 საათამდე, როდესაც მოქალაქეებს შეუძლიათ პირადად უშუალოდ მოვიდნენ. წარმოადგენენ თავიანთი დოკუმენტაცია, საბუთები და ადგილზე მორიგეობით ნოტარიუსები გასცემენ მათ პასუხს ისეთ კითხვებზე, რომელიც მათთვის არის მნიშვნელოვანი და საინტერესო. ანუ ეს იქნება მხოლოდ კონსულტაციები და არანაირი თქვათ ამოწმების არა, სანიტარო მოქმედებები არ შესრულდება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სანიტარო მოქმედებამდე არის ძალიან ხშირად ხოლმე ესეთი პრობლემები, რომლის გადაწყვეტისათვის მოქალაქეს სჭირდება ჯერ კონსულტაცია, გაერკვეს რა არის საჭირო, რა დოკუმენტები და შემდეგ სწორედ აი ესეთი პრობლემატური საკითხებისათვის, რაც სანიტარო საქმიანობას უკავშირდება და არა მხოლოდ ხშირად, ჩვენ შეგვიძლია მივმართოთ, გამოვიყენოთ ეს სერვისი, რომელსაც 16 აპრილიდან მიწევთ. ანუ მოქალაქემა წინასწარ უნდა გაიარონ, თქო, რაიმე რეგისტრაცია თუ იქ შეუძლიათ ცოცხალ რიგში ჩადგნენ და რამდენი ადამიანი მოემსახურება მათ, ან როგორ იქნება ეს პროცედურა? ანუ წინასწარ რეგისტრაცია სასურველია, მაგრამ სასავალდებულო არ არის. მოქალაქეებს შეუძლიათ პირდაპირ ზარის გარეშე მოვიდნენ საქართველოს ნოტარიუსთა პალატის შენობაში და თუ რიგი დახვდებათ, ეს ძალიან კარგია, ესე იგი ინტერესი დიდია, მაგრამ ჩვენ ვუზრუნველყოფთ იმას, რომ არ მოხდეს, ასე ვთქვათ, გადატვირთვა ძალიან და რამოდენიმე ნოტარიუსი იქნება ადგილზე, რომლებიც მოქალაქეებს უფასოდ მოემსახურებიან. ანუ ძირითადი საკითხები, ვთქვათ, ანუ ასე ვთქვათ, ხშირად დასმული კითხვები ჩვენ ვებგვერდზე ხვდებით ხოლმე, ასეთ ვთქვათ გამოყოფილ სვეტს დიახრულ ხშირად დასმული კითხვები, სადაც არის პასუხები. ანუ ამან განაპირობა ის, რომ გახდა საჭიროება დღეს, რომ რეალურად კონსულტაციები არა, ვთქვათ, სატელეფონო ხაზზე ან ონლაინ რეჟიმში მიმდინარეობდეს, არამედ უშუალოდ ნოტარიუსებთან. დიახ, იცით რა შესაქმე, ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც მოქალაქე იღებს კონსულტაციას ტელეფონით, მაგრამ იმისათვის, რომ დავრწმუნდეთ რაღაცა გარკვეული დოკუმენტაციის ისწორებაში, მათ უნდა წარმოადგინონ სხვადასხვა საბუთები. ინფორმაცია შეიძლება არასწორად იყოს მიწოდებული, დიახ, იმიტომ რომ მოქალაქე ხშირად სწორად ვერ ათვითცნობიერებს იმ სამართლებრივ ასე ვთქვათ ტერმინოლოგიას, დოკუმენტაციას და გვჭირდება ხოლმე რომ ნახოთ რა დოკუმენტებზეა საუბარი, როგორ რა გააჩნიათ მათ ხელთ და სწორედ იმისათვის რომ აი ამ როგორც გვემბრძანეთ იმ ხშირად დასმულ კითხვებში სწორედ ხშირად არის ხოლმე შეკითხვები, იღებენ წერილობით პასუხს, შემდეგ რეკავენ და ისევ იღებენ პასუხს და მაინც უწევთ უკვე პირადად გამოცხადება. ანუ უშუალო კონსულტაცია არის აუცილებელი. ამ შაბათიდან დაიწყება თუ? ამ შაბათიდან უკვე ვიწყებთ ამ კონსულტაციებს. ეს არის დიდუბეში სამთოქიმიის შენობაში მეოთხე სართულზე, სადაც ნოტარიუსთა პალატის შენობა არის განთავსებული და დილის 10 საათიდან შეუძლიათ მოქალაქეებს მოვიდნენ და მიიღონ ეს მომსახურება. 16 აპრილიდან დილის 10 საათიდან 16 საათამდე. ძალიან კარგი საშუალება და ალბათ მოქალაქეები მოგმართავენ. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის არის გარკვეული პროცედურები, შეიძლება ითქვას, რომელიც უნდა იცოდეს ნებისმიერმა ადამიანმა, თუ კი ამ შემთხვევაში მოუწევთ მათ ნოტარიუსთან მისვლა, ეს პროცედურებიც რომ გაგვაცნოთ. ძალიან ხშირად არის ხოლმე მოქალაქეების ზარები ისევ და ისევ ჩვენთან, როდესაც ისინი კითხულობენ, მაგალითად მოქალაქე, რომელმაც არ იცის წერა კითხვა, მაგრამ მეტყველებს საუბრობს. მოქალაქე, რომელსაც სმენის პრობლემა აქვს, რომელსაც ხედველობის პრობლემა აქვს, ან რომელსაც სხვა ჯანმრთელობის ისეთი მდგომარეობა აქვს, რომელიც თქვათ მას ხელმოწერაზე ხელს უშლის. აი როგორ მოვიქცეთ ამ დროს, როდესაც ასეთი მოქალაქისათვის სანიტარო მოქმედების შესრულება გსურს. ჩვენი კანონი და ინსტრუქცია მოქმედების შესრულების წესის შესახებ ძალიან დეტალურად გაწერს იმ პროცედურებს, რომელიც უნდა დავიცვათ. ასეთ შემთხვევაში მე ძალიან ისე ვთქვათ, არ დავკონკრეტდები, მაგრამ ზოგად განმარტებას გავაკეთებ, რომ არსებობს მოწმეების ინსტიტუტი, რომელიც გულისხმობს, რომ ასეთი მოქალაქე ნოტარიუსთან ცხადდება 1 ან 2 მოწმისთან დასწრებით, ეს უკვე დამოკიდებულია იმაზე, რა სახის ასე ვთქვათ პრობლემა აქვს მოქალაქეს. და აქვე დავაკონკრეტებ, ვინ შეიძლება იყოს მოწმე. დიახ.
და ამ შემთხვევაში მოწმეები აწერენ ხელს მხარის ნაცვლად, ან ისინი უმარტავენ დამატებით ნოტარიუსისაგან დამატებით მხარეს. მოწმე არ შეიძლება იყოს დაინტერესებული პირის სამყარო მოქმედებით. აი მაგალითად ჩვენ გავცემთ მინდობილობას, თქვათ შვილზე და შვილი მოწმე ვერ იქნება. ან გავცემთ მინდობილობას მეზობელზე, ეს მეზობელი რა თქმა უნდა ვერ იქნება. ამ შემთხვევაში მოწმე რომ ნეიტრალური პირი უნდა იყოს მოწმე, რომელიც მიყვება. ან თქვათ თუ მოქალაქეს შეუძლია წერა-კითხვა, მაგრამ სვენის პრობლემა აქვს, მაშინ ის მოწმეებს არ საჭიროებს და უშუალოდ თვითონ საკუთარი ხელით დაწეს, რომ წავიკითხე პირადად, გავეცანი, შესაძლებელია დამოწდეს და ასე შემდეგ. ანუ სხვადასხვა პროცედურები არსებობს იმის დამიხედვით, ვის რა პრობლემა აქვს. აი ხშირად არის ხოლმე უსინათლოების შემთხვევაში, როდესაც მათ უსინათლოები არიან, მაგრამ ესმით, ან ყრუმუნჯების შემთხვევაში არის სირთულე ხოლმე, იმიტომ რომ მათ სპეციალისტი უნდა მოიყვანონ, რომელმაც იცის ყრუმუნძის ენა და შეძლებს გააგებინოს მოქალაქეს. და ასეთი სამყარო მოქმედებების დროს ხშირად გვჭირდება ხოლმე სხვადასხვა პირების გამოყენება. ეს არის ძირითადად მინდობილობები და ანდერძები. განსხვავებული, ხომ სამი მოწმე უნდა იყოს. აი ანდერძის შემთხვევაში რატომ არის საჭირო სამი? ანდერძი ეს არის განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, სამყარო მოქმედება, როდესაც მოქალაქე თავის უკანასკნელ ნებას გამოხატავს. იქაც ალბათ დაინტერესებული მოწმე არ შეიძლება რომ. რა თქმა უნდა, ერთმნიშვნელოვნად. საერთოდ ანდერძი არის განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, დაცული იმ თვალსაზრისით, რომ მისი საიდუმლოება იმდენად არის დაცული, რომ მოქალაქის სიცოცხლის განმავლობაში თვით მოსამართლესაც კი არ აქვს უფლება სასამართლო შუამდგომლობით გამოითხოვოს ეს ანდერძი, იმიტომ რომ ნების საიდუმლოება მკაცრად არის დაცული. და აქედან გამომდინარე, ანდერძის მიმართ ცოტა მეტი მოთხოვნები არის. ძალიან კარგი. ეს და სხვა საკითხები მოქალაქეებს, ვისაც აინტერესებთ და ვისაც აქვს კითხვები, შეუძლიათ რომ შაბათობით 10-დან 16 საათამდე როგორც ვახსენეთ, მივიდნენ ნოტარიუსთა პალატაში და მიიღონ იურიდიული კონსულტაცია ამომწურავი და რაც მთავარია კომპეტენტური პირებისგან. დიდი მადლობა ქალბატონო. ძალიან სასარგებლო ინფორმაცია მიიღო ჩვენმა მოგზაურებმა. დიდი მადლობა ნინო ხოფერი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას კიდევ ერთხელ სტუდიაში მოგზაურობისთვის.